საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ უკრაინის საქმეთა დროებით ირწმუნებული ანდრეი კასიანოვი უწყებაში მის მიერ გაკეთებულ განცხადებაზე განმარტებისათვის დაიბარა. ანდრეი კასიანოვმა დიპლომატიური უწყება ამ წუთებში დატოვა. მეგი ნარსაბიძეს ჩავთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. მეგი, თუ გააკეთა დიპლომატმა საგარეო საქმეთა სამინისტროდან გამოსვლის შემდეგ მედიასთან კომენტარი გისმენთ. Andrei Kasianovma საგარეო საქმეთა სამინისტრო ისე დატოვა, რომ მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. Ის უწყებაში დაბარებული იყო ახსნა განმარტებისთვის მის მიერ გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით. Მაყურებელს შევახსენებ, რომ Andrei Kasianovma ერთ-ერთ ინტერვიუში რუსეთ-საქართველოს შორის ფრენების შესაძლო აღდგენასთან დაკავშირებით ისაუბრა, თქვა, რომ იმ შემთხვევაში, თუ გაიზრდება რისკები და საფრთხეები, განიხილება საქართველოდან უკრაინის მოქალაქეების ევაკუაცია. Სწორედ ამ განცხადებასთან დაკავშირებით იყო ის დაბარებული უწყება ში და აქ ორმხრივი ურთიერთობის სხვა საკითხებზე საუბარი ჩვენი ინფორმაციით ამ შეხვედრაზე არ ყოფილა. Ეს არის კასიანოვის ის განცხადება, რასთან დაკავშირებითაც მეორე დღეა კეთდება პოლიტიკური შეფასებები. ეს პოზიცია, კასიანოვის ეს პოზიცია ოპოზიციის ნაწილისთვისაც გაუგებარი აღმოჩნდა. სახელისუფლებო გუნდში კი ამას უწოდეს არამეგობრული. ასევე უმრავლესობის წევრები ამბობენ იმასაც, რომ ეს კიდევ უფრო არამეგობრულია იმ ყველაფრის ფონზე, როცა საქართველო მეგობარ უკრაინას ეხმარება. Ყველა მიმართულებით ერთადერთი, რასაც მართველი პარტიის წევრები ამბობენ, რომ საქართველო არ აკეთებს, ეს არის მე ქვეყანაში, ქვეყნის ომში ჩართვა და ხელისუფლების მტკიცე პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში უნდა იყოს მშვიდობა და სტაბილური განვითარება. ეს არის არამეგობრული. Მე ვიტყოდი სამარცხვინო. Მიმართული იქითკენ, რომ როგორმე საქართველო და ხალხი, ქართველი ხალხი ჩაერთოს ომში. სადღეღამისო რეჟიმში მუშაობს საქართველოს მთავრობა პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით და მთელი პოლიტიკური ხელისუფლება იმისათვის, რომ ხალხს ეძინოს მშვიდად. დღეს გვაქვს ის მოცემულობა შექმნილი საქართველოში, რომ მათ შორის ის სხვა უკრაინელი დევნილი, რომლებიც არიან და იმყოფებიან მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში, საქართველოში ბრუნდებიან. Რატო? იმიტომ, რომ აქ ხდებათ ის კეთილგანწყობა, როგორც ხალხის მხრიდან, ასევე მთავრობის მხრიდან, ის მთელი რიგი პროგრამები. ამის შემდეგ, რომ მოგიბრუნდება ენა და ამას იტყვი, ეს ახლა რომ უთარგმნოთ ჩვენ იმ უკრაინელ დევნილებს და რომ უთხრათ, მე მგონი ჩვენი დასაცავი გახდება ბატონ კასიანოვი თავისი მოქალაქეებისგან. მაგ განცდა, რომ ბატონ არისტოვიც ჩაენაცვლა კასიანოვი. Milionobit მოქალაქე ცხოვრობს ევროპის სახელმწიფოში და რუსეთის ფედერაციის მილიონობით მოქალაქე ცხოვრობს ასევე ევროპის სახელმწიფოებში. Და ეს მილიონობით უკრაინელი და რუსეთის მოქალაქე თუ ევროპაში არ ჩხუბობენ, რატომ უნდა კასიანოვს რომ იჩხუბონ საქართველოში? საქართველოს მოქალაქეები ვერ ჩაეთრია პროვოკაციაში და ეხა სურს რომ უკრაინის მოქალაქეებს რაღაცნაირად გადაადგმევინოს ეს ნაბიჯი, რომ როგორმე აქ არეულობა მოხდეს. მე არ ვიცი რა საფრთხე შეიძლება შეიქმნას ამ კუთხით. Sutai ისაც კასიანოვი შეიძლება ლაპარაკობდეს. დიპლომატიურ ენაზე ეს რაღაც უცნაურად გამოიყურება, თუ ელჩის მოვალეობის შესრულებას აქვს ეს ინფორმაცია რისკებზე, ალბათ ის ჯერ რაღაც საგარეო საქმეთა სამინისტროში უნდა მივიდეს და ამაზე ისაუბროს და არა საჯარო განცხადებებით. მე მრჩება შტაბის სტილება, რომ კასიანოვს თავის თავზე აქვს მისია, რომ კიდევ უფრო გააფუჭოს ქართულ-უკრაინული ურთიერთობა და ყველაფერს აკეთებს და როგორც ჩანს საგანგებოდ იგონებს საკითხებს. მისი საქმიანობარი მავნებლობა და ელჩი ჩემი აზრით ასე არ უნდა იქცეოდეს. საგარეო უწყების ინფორმაციით საქართველოს ელჩი უკრაინაში შეხვდა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს და დაუდასტურეს მას, რომ ვერ ხედავენ ვერანაირ საფრთხეს საქართველოში უკრაინის მოქალაქეების ყოფნასთან დაკავშირებით. ქართულმა მხარემ ამ შეხვედრაზე ასევე კიდევ ერთხელ დააფიქსირა სოლიდარობა და მხარდაჭერა უკრაინის მიმართ. თავის მხრივ უკრაინულმა მხარემ მადლიერება გამოხატა იმ ჰუმანიტარული თუ პოლიტიკური დახმარებისთვის, რომელსაც საქართველო უწევს მეგობარ უკრაინას. Ეს ხომ მეგი ნარსაბიძე, მადლობა მეგი.